ეს არის ძალიან ცნობილი პიესა, ჯონ ბოიტონ პრისტლის, ინგლისელი დრამატურგის დეტექტივი, რომელიც ჩვენ გადმოვაქართულეთ და მოქმედება ვითარდება 1920-იან წლებში, გადმოვიტანეთ საქართველოში, რათა უფრო ახლო ყოფილიყო ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის ის პრობლემები, რომელიც აქ ვითარდება. გვიხარია ის, რომ ჩვენ დარბაზში ვატარებთ ამ პრემიერას. მართალია მხატვრული განათლება არა გვაქვს ჯერჯერობით, მაგრამ გვპირდებიან, რომ მალე გვექნება. ასე რომ ნელ-ნელა ვიქოქებით და ეს თეატრი ალბათ მომავალში გადაიქცევა ქართული თეატრის მოყვარულებისთვის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ადგილად. ამ სეზონში პირველად მოგვიწია ეს სპექტაკლის თამაში. ძალიან ესე დაუძლეველ რაღაცად გვეჩვენებოდა უკვე ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც იქნა მოვახერხეთ, იმიტომ რომ ტექნიკური, ფინანსური, ეს პანდემიური ძალიან ბევრი პრობლემა ერთმანეთს მიყვა და ვერ ვახერხებდით. საბედნიეროდ მოვახერხეთ და მე მგონი, არ ვიცი, მაყურებელი ძალიან კმაყოფილი იყო.